გამარჯობა. მე მაგდა ვარჯიაპუა, ბიზნეს და ფინანსური კოუჩი. ახლა თუ ამ ვიდეოს უყურებ, დარწმუნებული ვარ, ბიზნესი შენთვის საინტერესო საკითხია. ეს ნიშნავს იმას, რომ თანამოაზრეები ვართ და ეს ნიშნავს იმას, რომ რაც მე ვიყურებ, მით უფრო მარტივად შეიძლება რეალიზდეს ჩვენი ბიზნეს იდეები. დღეს საოცარ პრაქტიკას გთავაზობთ. პრაქტიკას, რომელიც აღიარებულია ბევრი ევროპული ქვეყნის მიერ და რომელიც ნამდვილად საოცარ შედეგებს დებს, რომლის დახმარებითაც ადამიანები დღეს თქვენ გეკნებათ პრაქტიკა, სადაც ბიზნესისთვის სამთავარ მამოძრავებელ სეგმენტს, იმ სეგმენტებს, რომელიც არის ბიზნეს იდეა, იმ სეგმენტის, რომელიც არის ფულის შონის ენერგია და იმ სეგმენტის, როგორიც არის მომხმარებლის ან გაყიდვების რაოდენობის ზრდა, ამ სამივე სეგმენტის გააქტიურებას მოახდენთ. იახ, რა არის ბიზნესი, თუ არა ბიზნეს იდეის დაბადება? რა არის ბიზნესი, თუ არა ფულის შონის არაჩვეულებრივი ალხოს ან უნარის ქონა ყოლა? რა არის ბიზნესი, თუ არ გვაქვს გაყიდვების მაღალი ხარისხი, მაღალი მაჩვენებელი ან კმაყოფილი მომხმარებლების ურიცხვი არმია? თქვენ დღეს გეკნებათ პრაქტიკა, სადაც ამ სამივე სეგმენტს გაიაქტიურებთ. კარგად მოთავსდით სავარძლებზე, გაიმზადეთ საოცარი აღმოჩენები გემით წინ. შევხვდებით ერთმანეთს სხვა ვიდეოში, ან შევხვდებით ერთმანეთს ბიზნეს პლატფორმაზე, სადაც ვიხარებთ ერთმანეთის წარმატებით, ბედნიერებით, სიმდიდრით, კეთილდღეობით და ბარაქით. მადლობა, რომ მიყურებთ, მადლობა, რომ ნდობა გამომიცხადეთ. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით. თქვენ ახლა უსმენთ თქვენს კარიერაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან პრაქტიკას. ძალიან გთხოვთ, დაჯექით მოხერხებულად, ან სულაც დაწექით. დაიწყეთ სხეულის მოდუნება თვალების დახუჭვით. იგრძენით თავი კომფორტულად და მშვიდად. ღრმად ისუნთქეთ. ღრმად ისუნთქეთ მანამ, სანამ არ იგრძნობთ თავს დამშვიდებულად. თქვენი სხეულის შიგნიდან გაუშვით ყველა დაცაბულობა, ყველა ჩასუნთქვის დროს თქვენს სხეულში შეგაქვთ ახალი წარმატების ენერგია. მაქსიმალურად ღრმად ჩაისუნთქეთ და პარალელურად მიიზიდეთ ამ ჩასუნთქვით წარმატების ენერგია. შემოიტანეთ თქვენში ეს წარმატების ენერგიები ყველა შესუნთქვაზე. ყველა ფიქრი ან გრძნობა, რომელიც თქვენ არ გინდათ ან არ გსურთ ან გაწუხებთ, წარმოიდგინეთ როგორ ტოვებს თქვენ სხეულს ყოველი ამოსუნთქვისას. წარმოიდგინეთ, როგორ ადიხართ უფრო მაღლა და მაღლა ყოველი ჩასუნთქვისას. როგორ გადადიხართ სულ უფრო მაღალ და მაღალ ვიბრაციებში. სამყაროს სულ უფრო მაღალ და მაღალ დონეებზე ადიხართ და ნელ-ნელა გრძნობთ, როგორ ეხებით იმ წერტილს, სადაც სამყაროში არსებული ყოველი ცოდნა არის შეკრებინი. დიახ, სწორედაც რომ სულ მაღლა, ყველაზე ზედა წერტილში, ყველაზე ზევით
ყველაზე მაღალ სეგმენტში მოთავსებულია სიყვარულის ენერგია, კრეატიულობის ენერგია, იდეების ენერგია. ყველაფერი ის, რაზე წვდომაც ცხოვრებას ხდის იდეალურს. ნელ-ნელა გრძნობთ, როგორ ადიხართ კიდევ უფრო მაღლა, სადაც უკვე მოთავსებულია წარმატების, სიბრძნის, ნათლად ხედვის და მიზნების მიღწევის დონე. აქ უკვე არის წმინდა ენერგია, ხელუხლებელი ენერგია. ბუნებრივია, უფრო რთულია ამ დონეზე დაკავშირება, თუ სათანადოდ არ ხარ მომზადებული. და სწორედ ეს მომზადება მოაქვს თქვენს სორსუნთქვას, თქვენს მოდუნებას, თქვენს გათავისუფლებას ნეგატიური აზროვნებისგან. ყველა ადამიანში არის ეს წერტილი, როცა სამყაროს ცენტრს შეგიძლია დაუკავშირდე და გაერთიანდე ამ სამყაროს ცენტრთან. რაც იმას ნიშნავს, რომ ყველაფერს, რასაც გააკეთებთ, ყველა ეს ინფორმაცია, როგორც მზა რეცეპტი, მოგაქვთ სამყაროსგან. და სწორედ ახლა ეს პრაქტიკა უკავშირდება სამყაროს ამ უზენაეს წერტილთან თქვენს დაკავშირებას. შენ სხეულში შეგავს სიმშვიდე და წონასწორობ. ადიხარ კიდევ და კიდევ მაღლა და უკავშირდები შენს სულიერ სხეულს. იხმობ შენს სულში მიძინებულ სამყაროსგან ბოძებულ ძალას, ენერგიის უდიდეს მასას, რათა მოიკრიბო წარმატების ენერგია და განახორციელო შენი ბიზნეს გეგმები წარმატებით. გააღე შენი გული, იგრძენი ენდე შენს ინტუიციას და ირწმუნე შენი შესაძლებლობა. ახლა მინდა წარმოიდგინო შენი ცხოვრების ის მომენტი, როდესაც სადე რაღაცის გაკეთება და წარმატებით დამთავრდა. შედი ამ მდგომარეობაში, ამ მომენტში. შეიგრძენი ყოველი წამი თავიდან. მოიკრიბე იქ არსებული სიხარულის, ბედნიერების და რაც მთავარია, უსხვავი წარმატების ენერგია. წამოიღე და განამტკიცე იგი შენ სხეულში. კარგად შეიგრძენი ყოველი დეტალი, როგორც ჩქებს უშრედი წარმატების ენერგია შენ სხეულში. შეხედე, შეამჩნიე, როგორ სუნთქავ, როდესაც შენ ამ წარმატებას გრძნობ. დააგვირდი ყოველ ამ შეგრძნებას და ემოციას. ახლა კი ეს ენერგია შენს ბიზნესს დაუკავშირე. ან იქნებ ჯერ სულაც არ არის დაბადებული შენი ბიზნესი და მაშინ შენს ბიზნეს იდეას. დაუკავშირე ეს აზრები და ემოციები. და ახლა შენ მოგდის ცოდნა, შენ უკვე იცი, როგორ უნდა მიაღწიო წარმატებას. შენ უკვე იცი, რას ნიშნავს, როდესაც ხარ გამარჯვებული. რაც მეტად ადიხარ მაღლა და მაღლა შენს გონებაში, წარმოიდგინე, მით უფრო კვეთრად, მით უფრო მკაფიოდ შენი წარმატებული ბიზნესი.
შექმენი სიმბოლო ამ წარმატების. წარმოიდგინე, რომ ეს სიმბოლო მთის ძვერსია. წარმოიდგინე გზა. ხიდი, რომელიც გაკავშირებთ შენ და ამ წარმატების სიმბოლოს. დაინახე, როგორ ადიხარ ამ მთაზე და გადიხარ ამ გზას. მიიწევ სულ უფრო წინ და წინ. ისე რომ არავის და არაფერს არ აქცევ ყურადღებას. მთავარი არის ის, რომ წინ მიდიხარ. შენ ზუსტად იცი, რა გინდა და როგორ. შენი სურვილი ნათლად ჩანს და შენი მიზანი მყარი და უცვლელია. მარტივად ადიხარ ამ მთაზე და ბედნიერი ხარ. ნებისმიერი რამ, რამაც შეიძლება ყურადღება გადაგატანინოს ან გაგიფანტოს, ან გზას აგაცდინოს, უბრალოდ ნებისმიერ ამ მოვლენას ან ადამიანს გვერდსული. ვერავინ ახერხებს ზემოქმედებას შენზე. უბრალოდ უგზავნი მათ სიყვარულს და აგრძელებ წინსვლას. მიდიხარ და უკვე ძალიან მარტივად, სწრაფად, სასიამოვნოდ ხვდები, რომ მთის წვერზე ხარ. და სწორედ ახლა აქ იპოვე მოძებნე შენი სიმბოლო წარმატების. დაინახე ეს წარმატების სიმბოლო და მიიღე იგი შენს გულში. ახლა კითხე შენ სულს, ან სულაც ქვეცნობიერს, მთავარი, წმინდა, ნამდვილი და უფრო მნიშვნელოვანი მიზანი შენი ბიზნესის რა არის? რას აძლევ შენ კაცობრიობას ამით? როგორ შეგიძლია შენ ამ ბიზნესის კეთებით სამყაროს ემსახურო? რა მისია გაკისრია სამყაროს წინაშე შენ ამ ბიზნესით? პასუხები შეიძლება მოვიდეს ახლა ან ნელ-ნელა მომდევნო დღეებში. შენ აუცილებლად მიაგნებ შენს უმთავრეს, უფრო მაღალ მისიას, ვიდრე აქამდე. აღმოაჩენ გზებს იმისთვის, თუ როგორ გააკეთო მეტი, უფრო პროდუქტიულად და უფრო წარმატებულად. ახლა შენი სულის დახმარებით შენ დაისახავ მიზნებს და წარმოიდგენ. ფოტოებად წარმოისახავ შენს მიღწევებს. დავიწყეთ. პირველი მიზანი: იწერება სხვებზე მსახური. თუ როგორ უნდა შეიტანო წვლილი ადამიანების ცხოვრებაში? დიახ, დაინახე შენი ბიზნესი და დაინახე, რამდენი ადამიანის ცხოვრებას ცვლი შენი ბიზნესით. წარმოიდგინე, რამდენ ოჯახს გაუმართავ ხელს, როგორ ემსახურები გარშემო მყოფებს. კარგად წარმოიდგინე და იცოდე, რომ ადამიანის უმაღლესი მდგომარეობა არის შექმნა რაღაც ისეთი, რომლის მეშვეობით შეგიძლია არამხოლოდ შენი, არამხოლოდ შენი ოჯახის, არამედ გარშემო მრავალი, არა ერთი ოჯახის დაკმაყოფილება. ახლა დაფიქრდი, რამდენი გინდა ფული, რომ ამ ბიზნესმა შემოიტანოს? რა რაოდენობის ფული გინდა შემოიტანოს ამ ბიზნესმა? ყოველ დღიურად, ყოველ თვიურად, ყოველ წლიურად. თქვი კონკრეტული რიცხვი, თქვი, რომელიც მოგივათ ახლა თავში. სამყარო აუცილებლად გაგრძნობინებთ ამ რიცხვს.
აუცილებლად ამოგიტივტივდებათ ის რიცხვი, რომლისთვისაც თქვენ მზად ხართ. აუცილებლად ამოგიტივტივდებათ შემდეგ ის რიცხვი, რომელიც თქვენს შესაძლებლობებშია. დააწესეთ ახლა აქვე კვირის, თვის და წლის მიზნები. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი სხეულის ყოველ უჯრედში არის პატარა მაგნიტი. ღრმად ჩაისუნთქეთ და გააქტიურეთ ეს მაგნიტი და დაიწყეთ მაგთან ხის მისითვა. წარმოიდგინეთ, რომ ეს პროცესი თქვენი სხეულის ყოველი უჯრედისთვის არის ძალიან ორგანული. თქვენ ფულთან ერთად იზიდავთ ფინანსურ ენერგიასაც. არ არის აუცილებელი იცოდეთ, თუ როგორ მოვა ეს ფული. მთავარია თქვენი ენერგეტიკული დონე შეესაბამებოდ ეს ფულის ენერგიას. თქვენგან წამოსული ვიბრაციები იზიდავს სამყაროში არსებული ფულის ენერგიას. მთავარია მიხვით ამ ენერგიის დინებას. ნუ შეეწინააღმდეგებით. შეუშვით იგი თქვენს ხელში. შეიგრძენით ფულის შემოსვლა. შეიგრძენით, როგორ არის იგი ყველგან თქვენს გარშემო. უკვე გრძნობთ, ხომ, როგორ ფეთქავს ფულის ენერგიით გაშხენთილი თითოეული თქვენი უჯრედი. გადავდივართ შემდეგ მიზანზე და წარმოიდგინეთ, რამდენი მომხმარებელი გყავთ. წარმოიდგინეთ, რა რაოდენობის კლიენტი ან მომხმარებელი გყავთ თქვენს ბიზნესში. წარმოიდგინეთ ზუსტი რაოდენობა, რომელიცაც გინდათ, რომ მიაღწიოთ და სხეულის ყოველ უჯრედში ისევ გაიაქტიურეთ მაგნიტი. დაიწყეთ მიზიდვა იმ კლიენტების რაოდენობის ან გაყიდვების იმ რაოდენობის, რომელიც გინდათ, რომ ქონდეთ. ნათლად დაისახეთ. წარმოიდგინეთ სინათლის სხივები, როგორ გადამოდის თქვენი გულიდან და როგორ უკავშირდება ყოველ მომავალ მომხმარებელს, რომელთანაც შეხება გექნებათ. მიიზიდეთ თქვენი ყოველი არსით. წარმოიდგინეთ გონებიდან გამომავალი სხივები, როგორ უკავშირდება მათ. წარმოიდგინეთ რით მოიმსახურებით, რაც გაუკეთებთ თანდათან. თუ უკვე გაქვთ თქვენი ბიზნესი, წარმოიდგინეთ, რომ ის მისი მოგება გააორმაგეთ ან გაზარდეთ. თქვენი ბიზნესი ორჯერ უფრო დიდია შემოსავლის და მომხმარებლების რაოდენობა. როგორ შეცვლის ეს თქვენ ცხოვრებას? დარეგულირეთ თქვენში არსებული ენერგია. დარეგულირეთ და თქვენ თვითონ დააკვირდით, თუ პირობითად გაორმაგებული რაოდენობის თანხა ან მომხმარებელი რაღაცნაირად თქვენ დაგამძიმებთ, მაშინ ენერგეტიკული დონე გაზარდეთ ბიზნესის მხოლოდ 20-30-ან 50%-იანი სრთისთვის. მთავარია იპოვოთ სწორი რიცხვი, რომელიც კარგად მოდის თქვენთან, ჰარმონიულად მოდის, რომელიც არ დაგსტრესავთ და რომელიც აუცილებლად სამყაროდან არის წამოსული. ახლა მიიღეთ პასუხები, რამდენი ხანი გინდათ, რომ დაგჭირდეთ ამ პროცესის სამართავად, იმისთვის, რომ მიაღწიოთ სწორედ ამ მიზანს, რომელიც წარმოიდგინეთ. დაიმახსოვრეთ, რომ თქვენ უნდა გქონდეთ ამისთვის მზაობა. თქვენ უნდა გქონდეთ მყარი შინაგანის საყრდენი იმ დიდი ბევრი ენერგიის სამართავად, რომელიც თქვენში შემოვა, რათა გაუმკლავდეთ ეფექტურად და ნაყოფიერად გამოიყენოთ იგი. კარგად დაინახეთ ეს სურათი.
და დააკვირდით, როგორი სხვანაირია ახლა თქვენი ცხოვრება ამ მომენტში. ფოტოებად აღბეჭდეთ ეს წარმატება. შეამჩნიეთ ყოველი მცირე დეტალიც კი, რაც იცვლება. სათხართა მცხოვრებისთვის. გინდათ კი ამ დონეზე მყოფი ბიზნესი. თუ კი მაშინ კარგად ძლიერად განიმტკიცეთ თქვენში ყველა ის დადებითი გრძნობა, რასაც ახლა გრძნობთ. დაიმახსოვრეთ ეს ყველაფერი. ამ ვიბრაციებში, რა ვიბრაციებშიც ახლა ხართ, რომელ ენერგეტიკულ დონეზეც ახლა ხართ, შესაძლოა დიდხანს აღარ იყოთ და ეს ინფორმაციული წვდომა არ გქონდეთ, ამიტომ კარგად დაიმახსოვრეთ ყველაფერი. სწორად დაუკავშირეთ თქვენი ენერგია ბიზნესის სახეს. დააკვირდით ბიზნესის ზრდასთან ერთად, როგორ იცვლება თქვენი როლი სამყაროში. მოგიწევთ რაღაც ახალის გაკეთება. თქვენ ცხოვრებაში შემოვა ახალი და ძლიერი ადამიანები. ამიტომ უთხარით თქვენს თავს, მე მაქვს საკმარისზე მეტი დრო, გაკეთებ ყველაფერს უმაღლეს დონეზე, რაც საჭიროა რომ გაკეთდეს. დაინახეთ თქვენი თავი ამ გაზრდილ ბიზნესთან ერთად. დაინახეთ თქვენი თავი ბედნიერი, გაწონასწორებული, ჯანმრთელი. როგორ ყველაფერი კარგად მიდის ცხოვრების ამ ეტაპზე. ცხადად დასახული მიზნები გაქვთ. წარმოიდგინეთ ეს ბიზნესი. წარმოიდგინეთ თქვენი თავის საუკეთესო ვერსიიდან. ყველაზე მაღალი დონიდან. ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვენს ბიზნესზე ფიქრობდეთ ენერგეტიკული დონის ყველაზე მაღალი წერტილიდან. ყველაზე წმინდა წერტილიდან. მონიშნეთ ყველაფერი. დრო გაქვთ. დაგეგმეთ ყველაფერი კარგად. დაფიქრდით და მიყევით თქვენს ინტუიციას, მოუსმინეთ მას. გახადეთ თქვენი პრიორიტეტი. დროის სწორად განაწილება. უამრავ იდეას მიიღებთ უანგაროდ სამყაროსგან. დაწერეთ ეს ყველაფერი ფურცელზე. დაწერეთ და თქვენ უკვე გაქვთ ბიზნეს გეგმა. თქვენ უკვე ყველა წვრილმანის შესახებ გაქვთ ინფორმაცია. თუ რამდენი კლიენტი გჭირდებათ, როგორი ადგილი, როგორი სამუშაო სივრცე, რა შემოსავალი, როგორი ცხოვრების წესი. თქვენ ეს ყველაფერი ახლა გაქვთ. სწორად გადაანაწილეთ. და ასევე კითხეთ საკუთარ თავს, რას გაძლევთ თქვენი კომპანია. გაიხსენეთ. გაიხსენეთ პროცესის დასაწყისში. გასახული მიზანი. გაიხსენეთ თქვენი მისია, რომელიც ამ პრაქტიკის წინ, საწყისში უკვე დაინახეთ. მიყევით მას მტკიცედ, ყურადღებით. ნათლად დასახული მიზნები და პრიორიტეტები გაქვთ. მიყევით თქვენს შინაგან წინამძღოლს, გზამკვლევს, რომელიც მოგევლინათ დაბადებიდან და გეხმარებათ ის ბიზნესის თუ კომპანიის მართვაში. თქვენი გაძლიერებული ინტუიცია მონიშნეთ. თქვენ ხომ ზუსტად იცით, როდის რა უნდა გააკეთოთ და სად. როგორ ისარგებლოთ არსებული შანსებით. პატივისცემთ თქვენს მიზნებსა და გადაწყვეტილებებს, გარშემო მყოფებს. ყველაფერი, რასაც აკეთებთ თქვენთვის, სასარგებლო და მომგებიანია. უყურებთ თქვენს ბიზნესს თქვენი მომხმარებლების პოზიციიდან. წარმოიდგინეთ, რომ თქვენი ბიზნესის რომელიმე მომხმარებელი ხართ. რას მოინდომებდით? ან რას დაამატებდით თქვენს ბიზნესს? რას, როგორ შეაფასებდით კლიენტის გადმოსახედიდან,
რისი მიღება გინდათ ამ ბიზნესისგან? როგორ გინდათ, რომ თქვენმა ბიზნესმა ემსახუროს თავის კლიენტებს? შედით მათ მდგომარეობაში და ხშირად გააკეთეთ ეს. დარწმუნებული ვარ, აღმოაჩენთ ახალ და უკეთეს გზებს მომხმარებლების დასაკმაყოფილებლად. შეიგრძენით თქვენი უმაღლესი წერტილი, რომელიც ერთია სამყაროს ცენტრთან, როგორ უკავშირდება. ეს სამყაროს ცენტრი როგორ უკავშირდება შემდეგ თქვენს გონებას, სადაც მოაქვს და მოაქვს ახალი იდეები. შეიგრძენით ეს მომავალი. ის იდეები, რომლებიც 100%-ით წარმატების მომტანია. იდეები, რომლებიც მოგემსახურებან შენ და შენს გარშემო მყოფ ადამიანებს. დაინახეთ ეს იდეები, როგორ შემოდის შენ სამყაროში, როგორ წვდება უამრავ ადამიანს მთელს მსოფლიოში. გავსებთ უფრო და უფრო მეტი სინათლით და ახლა ამ წუთას თქვენ გაქვთ მისი დულობა, მაგნიტივით გაქვთ და ისიდავთ თქვენთვის საჭირო მნიშვნელოვან ადამიანებს და შესაძლებლობებს, რომლებიც დაგეხმარებათ, რომ შეასრულოთ ბიზნესის უმთავრესი მისია. შეიგრძენით ეს მხარდაჭერა და დანადგომა, რომელიც მოდის ამ ადამიანებისგან. შესაძლოა ამ ადამიანებს საერთოდაც არ იცნობდეთ. შესაძლოა ეს ადამიანები იყოს თქვენთვის უბრალოდ მისაბაძი ადამიანები. დაუკავშირდით მათ გონებით, დაუკავშირდით მათ უმაღლესი წერტილიდან და მიიღეთ ინფორმაცია, მიიღეთ მზა რეცეპტები. ეს ყველაფერი თქვენ ერთი ასად უფრო ეფექტურს და პროდუქტიულს გაგხდით და სწორედ ამის წყალობით გაიზრდება თქვენი ბიზნესი. თქვენ ახლა იცით, რომ იზიდავთ ყველაზე საუკეთესო ცხოვრებაში. თქვენ ახლა ხართ იმ პოზიციაზე, იმ ვიბრაციებში, რომ რასაც მოინდომებთ, ყველაფერს მიიზიდავთ. შეიგრძენით ეს წმინდა ენერგია, როგორ მოდის სამყაროს ცენტრიდან პირდაპირ თქვენთან. თქვენ ახლა ხედავთ თქვენს ნამდვილ პოტენციალს, თქვენს საუკეთესო ვერსიას და ყველაფერს, რასაც ახლა დაისახავთ, აღწევთ მარტივად და დიდი სიხარულით. სწრაფად იზრდებით და მიიწევთ წინ. ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ხდება იმ ენერგეტიკული დონის დამსახურებით, რომ ენერგეტიკულ დონეზეც თქვენ პრაქტიკის დასაწყისში ახვედით. ახლა თქვენ შთაგონებული ხართ და გრძნობთ ახალი დონის მიზიდულობას და მაგნეტიზმს. ახლა თქვენში ჩართულია მაგნიტი, რომელიც იზიდავს ბიზნესის ახალ იდეებს, რომელიც იზიდავს თქვენს ყველა უჯრედში ფულის ენერგიას. ნელ-ნელა დაუბრუნდით თქვენს ოთახს. დაიწყეთ თვალების გახელა. გავარჯიშეთ თქვენი სხეული, რათა თავისუფლად იდინოს და იმოძრაოს მასში წარმატების ენერგია. ღრმა თამოისუნთქეთ და ისიამოვნეთ თქვენში მიმდინარე სასიამოვნო ცვლილებებით. შეიგრძენით გარშემო ენერგეტიკული ველის ცვლილება, რომელიც ზემოქმედებს თქვენს ბიზნესზე ან ბიზნეს იდეაზე. მათთვის
ვისაც არ აქვს ბიზნესი ან კომპანია, კლიენტები ან არ არიან დამოკიდებული გაყიდვებზე, იგივე მნიშვნელობით იმუშავებს მედიტაცია ფურის ენერგიებზე და აუცილებლად ამ მაგნეტიზმით მიზიდავენ ფურის ენერგიას. ერთი რამ იცოდეთ, ფურის მიზიდვის და იდეების მიზიდვის მდგომარეობაში დარჩენა ძალიან მნიშვნელოვანია. შეიგრძენი და დაუკავშირდი ამ ენერგიებს. დრო და დრო, როდესაც ჩათვლის საჭიროდ, როდესაც იგრძნობ, რომ გჭირდება ამ მიზიდულობის და მაგნეტიზმის გააქტიურება, მოუსმინე მედიტაციას, გისურვებ წარმატებას, ბევრი მნიშვნელოვანი იდეის რეალიზებას. შეხვედრა.